მოგესალმებით მონადირეებო და ჩვენი არხის მაყურებლებო. დღეს ესეთი ვიდეო მინდა გადავიღო. წინა გასვლაზე ჩვენი ჰუგლუა ტროქსიდან სრულები ჰქონდა. აი ეს გილზები ავკრიფეთ. ამათი გამოყენება კიდევ შეიძლება. ზოგიერთებს უკვე ეს ფრთები ჰქონდა ჩამოხეული და ამიტომ ჩვენი ტრიმერით ყველა ერთ სიმაღლეზე გადავჭერით. Magram, dreptul scot temaze minte că la paracot, piugeturi, uaznis damza de basete, rubga o davam zadot, da tani os zalian, haris hianida, cargide și de ghiani gasurile bi cu condes. Eseni gada vați bote kit arguinda eseni, princip și arsisinia arguinda ehla, sunt scoara asta za unda geseau brut. Magram am 4 წელს 7 წელს დავტე ინტამაში ეხლა ვაზნას იმ პრინციპით რომელსაც ეხლა მოგიყვებით და თავს მოვახოთ იგივე შეიძლება ვარსკვლავითაც გაკეთება მაგრამ საცდელად ეხლა ამ მოხეული თავიანებს დავამზადებთ შეიძლება ამ ვიდეოზე არა მომდევნო ვიდეოზე მაგრამ დავამზადებთ ისე იგი დღეს მე მინდა გესაუბროთ ბიუჯეტურ მასალებზე Так, ам конкретულ შემთხვევაში, აი ესეთ პიჟებზე, ეს არის ჩემი დამზადებული პიჟები. DVP პიჟები, ასე ვთქვათ, აი ნახეთ. რომლებიც აი მასრებში ძალიან ჭიდროდ ჩადის. სიმაღლე აქვს დაახლოებით 10 მმ, აი რამ ჭიდროდ არის ჩასული და როგორ დავამზადე, მაგას მოგიყვებით. Mers გამოცდილი მაქვს როლისას და შედეგი არის იდეალური, აი ეს ძალიან გაჭირვებით ჩადის, რაც კარგია. ეს უფრო დიდ წნევას შექმნის ვაზნაში. ეხლა მოკლედ გითხრათ უფრო სწორედ შევეცადო რომ მოკლედ აღწერო რომ რაც შეიძლება და მისახვედრი იყოს თქვენთვის როგორ არის და რითი დამზადებული. Ჩვეულებრივ მაღაზიაში სუპერმარკეტებში კვერცხი რო იყიდება და ეს დაფები რო არის 30 ცალიანი ჩალაგებული მოყავოს კარდონის ის რომ არის კვერცხის სადებები იმ მასალისგან არის დამზადებული უნდა ავიღოთ დავაქუცმაცოთ რაც შეიძლება პატარა ნაჭრებად ჩავყაროთ რამე ჭურჭელში და დავასხოთ ადუღებული წყალი ადუღებულ წყალს რო დავასხოთ მერე შეიძლება ეს დრილზე რომ აგრდება საღებავის მოსარევი მიქსერის ფრთები როა ცოტა ხანი ვაცადოთ ერთი დღე მე მოურიოთ კარგად და ესეთი ფაფასავით ერთგვაროვანი მასა უნდა მევიღოთ სულ უნდა გაიხსნას იმაში ანუ არ უნდა ეგზნობოდეს რა დიდი მსხვილი ნაჭრები შემდეგ შეიძლება თუნდა ჩავყაროთ მასის დაახლოებით 1/3 ეს არის აი ხის მტვერი ნახერხი არის ძალიან წმინდა, ანუ როგორც მტვერი ისეთი. შეხედეთ. ეს არის ეს მასალა. პარკეტის ციკლოკას რო აკეთებენ, იქიდან აღებულია. მე ხედავთ ხო? წმინდა. ანუ საერთო მასა რაც გამოვა იმ ფაფასავით მასაში, შეიძლება აიტანს 1/3 დავამატოთ, 1/3. Da, și შეიძლება სულ ცოტა ძალიან ბევრი არ გვინდა, აი ეს პვა წებო. Უფრო კარგად რომ შეიკრას მომავალში. Აი ეს და მკრივად გამოვიდეს და ერთი ხელის მოჭერით ესე რომ არ დაიშალოს ეს პვა წებოებიც, აი რომელიც არაჟანივით რო არის, იყიდება ეს. წყალი მურსიაო თუ ვადა ემურსია ეგრე ეძახდნენ. პვა წებო ჩვეულებრივი. Ესეც ზომიერად უნდა, ძალიან ბევრი არ უნდა. მე დოზებს თქვენ თვითონ დაამუღამებთ და ყველაფერი კარგად გამოგივათ. აი ახლა ეს რამდენიმეთ ნახეთ დამზადებული აი ეს პიჟები. აი ეს არის ყველა ესეთი. კენჭებივით არის ახლა თუ ჩაქუჩით არ დაჩიჩქვე თავისით არ დაიშლება. ხედავთ ხო? საშუალოდ ამათი სიმაღლე უნდა გამოვიდეს, ისე უნდა დავპრესოთ, რომ გამოვიდეს 10 მმ, ანუ 1 სმ. 8, შეიძლება ეს ცოტა მაღლებია შედარებით.
ასეც შეიძლება მაღაზიაც ხელს დავამოღავებ, ხელს და თვალს მივაჩვევ დოზებზე. Არაფერი პრობლემა არ იქნება. ხო, რაც შეეხება ახლა ამების დამზადებას და ფორმის მიცემას. Ვიღებთ ასეთი 20 გრამიან შპრიცს, ჩვეულებრივი აფთიაქში რო იყიდება 20 გრამიანი შპრიცი. Აი. Სპუზეში ამ წვეტიან თავს, ძუძუკიანს მოვაჭრით და აი გუშიდანაც უმჯობესია ეს ხელის დასაჭერიც მოვაჭრათ, იმიტომ რომ მაგარი მოუხერხებელია ჩემთვის. ეს გუში ძალიან მჭიდრო შედის და გჭირდება და ასეთი შესაბამისი ფლომასტერი თახის ნაჭერი შეიძლება გამოვთალოთ და იმითი დავაწვეთ ხოლმე. ეს უფრო მოსახერხებელია. მე რო ახლა თავისი ღეროთი ვაწვებოდი, ჯვრის ფორმისაა და მალევე გადაიღუნა და გადატკბა და ესე იგი მასას იმდენს ჩავდებ თამაში მასას, ანუ გავშლით ესე ბოლომდე და მე დავიწყებთ მის ფაფასავით მასა ჩავდეთ ხო, მოვათავსეთ და ვიწყებთ მის დაპრესვას. აი ესე დავდებთ რამეზე ძირს და ესე რო ვაწვებით, თან ქვევიდან ზედმეტი სითხე გამოდის და ესეც იპრესება და ბოლოს უნდა მივიღოთ ისეთი ფორმა, რომ ბოლოში დარჩეს, აი დაახლოებით, აი წარმოიდგინეთ, რომ ეს არის სველი მასა, დავადეთ თან თან პრესავთ, ზედმეტ სითხეს ვაშორებთ, ზედმეტ სითხეს ვაშორებთ და დაახლოებით რო შერჩეს სიმაღლე დაახლოებით 10 მმ, 1 სმ. შემდეგ სადაც გვინდა გაშრობა, მის ესე ფრთხილად დავდებთ. აი ესე დავაწვევით, გამოვაგდებთ ფრთხილად და დავდებთ. 1, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე და ასე შემდეგ. და ესე ლამაზად ჩავამწკრივებთ. 2-3 დღეში თუ მზიან ადგილას დავდებთ, სრულიად გამომშრალია ეს პიჟები. ესე ძალიან ადვილად იწვევს, აი ნახეთ აგე. აი სითხე. ეს არის კარდონია რა. დაპრესილი კარდონია, რომელიც ქმნის რაღაც სასწაულ წნევას, იგივე DVP პიჟები რაც არის, იმის ანალოგია, როგორც სახლში და ჩვენ პირობებში დამზადებული. აი სულ ეს იყო ამ ეტაპზე რისი მოყოლაც მედოდა რო გამოშრება მე. აი როგორც გაჩვენეთ, ძენი ესეთი დიდი პარკი მაქვს. შემდეგ შეიძლება დენთზე წავა სპეციალური კარდონი 2 მმ-იანი და 2 ცალი დავარდოთ, ან 2.5. ხო, ეს საკანცელარიო დანით ესე ძალიან კარგად იჭრება, თუ სიმაღლე გვინდა არ გვაკმაყოფილებს, ან დაუშვათ აი 2 ცალი დავადეთ და კიდე გვინდა ამაღლება. ეს არის სრულიად უსაფრთხო, ძალიან კარგად გადის თოფის ნულის კედლებში, პრობლემას არ აქმნის. აი ეს იყო ამ მასალებთან დაკავშირებით რისი თქმაც მინდოდა. ხო, შემდეგ ამაზე იგივეს დავადებთ მე ზემოდან ჩვენს გამზადებულ ესეთ ქაღალდის კონტეინერს და პრაქტიკულად ტყუია გამოვიდა, ესე იგი საფანტი და დენთის გარდა არის სრულიად ბიუჯეტური მასალებით დამზადებული და მინიმალური დანახარჯი არის მასზე ფინანსური გაგაწეული. შედეგი კიდე ძალიან კარგი აქვს. მე ახლა ეს ყველაც არ გაჩვენეთ თავიდან, ეს 4 ცალი რო გადავჭერი, შემდეგ ვიდეოზე დავტენი აი ამ მასალებით ბიუჯეტური და ჩვენი საკუთარი ხელით დამზადებული და შემდეგი გასროლები რო გვექნება აუცილებლად წავიღებ და სამიზნეზე გავისვრით და გადავიღებთ სხვადასხვა ჩოკებით მოხდება მისი გადაღება. 4 ცალს დავტენი, შევეცდები რომ 4 დავტენო ესეთი მოსახვევით და მეორე 4 ცალი კი, რომლებიც აი უფრო მაღლები არის და გადაუჭრელი, რომლის მასრებიც გადარჩა დახევას, ჩვეულებრივი ვარსკვლავით შევკრავ და მე შევადაროთ თუ რა შედეგებს მივიღებთ სხვადასხვა ჩოკებით სროლისას. ახლა ამ ეტაპზე დაგემშვიდობებით. თუ რამე ვერ გაიგეთ, მე მგონი რომ ვიდეოში გასაგებად თავსენი შეგიძლიათ ან დააპაუზოთ, ან გადაახვიოთ,
უყუროთ ხელახლა ვიდეოს და მე მგონი წესით და კანონით გაურკვეველი არაფერი არ უნდა დარჩეს. Თუ არა და შეგიძლიათ კომენტარებში შემეკითხოთ. Გიპასუხებთ აუცილებლად. Ხო, ეს რაც დიდხანს იქნება, ნუ ახლა მთელი კვირაობით არ არის ისე, რომ ეს მასა აყროლდეს. თავისებურ სუმს იკიდებს მერე, თუ დიდი ხანი მოვიდა დაუდგავთ და დროზე არ დავიწყებთ ამის დატანას. ერთი 2-3 დღე თავისუფლად გაკაჩავს და უკეთესიც არის, უფრო ფაფასავით ხდება და უფრო იშლება ეს კარდონის მასა ამ წყალში. Periodulat mouriet holme, sanam daiqebt am shpritsit damzadebas. Ai sules iqo, risit khmas mindo da minda qelas zarmatebebi gisurvot. Da navici, kargat iqavit, uquret chven arx darchit chventan ertat holme da vechtebit. Qoveli moqoveli momdevno video upro zainteresoda, upro informativuli iqos. Aba kargat iqavit.